ჰქონდას აგზავნი შარი რომელიც არის უკანონო თუ არის ის უკანონო თვითნებურად დამონტაჟებული კი არის მოხდება თუ არა მის დემონტაჟი ანუ რამდგომარეობა ამ ცუთას ამ მდგომარეობაში საკრებულოს თავმჯდომარეა როგორ გითხრათ მარტო ეს საგზავნი შარი კი არა რაც არაკანონიერია და რასაც საფუძველი არ აქვს ყველაფრის დემონტაჟი უნდა მოხდეს მე მგონი ეს კითხვა უფრო აღმასრულებელ ხელისუფლებასთან უნდა დაგესვათ რეჩემთან